ეს არის გუბერნის ადმინისტრაციის დისკრედიტაციის მცდელობა. თუ ეს არ დადასტურდება, ბატონ ირაკლი შიოლაშვილს მოუწევს თვითონ მოიხადო ბოდიში. რატომ ითხოვს კახეთის გუბერნატორი გაზეთ კახეთის ხმის ჟურნალისტისგან ბოდიშის მოხდას და რატომ ადანაშაულებს ირაკლი შიოლაშვილი მედია ორგანიზაციას გუბერნიის დისკრედიტაციაში? მხარეთა არგუმენტები პარასკევს დიალოგში. Паймани Музастан 1 წლისა, გადაცემის ავტორი და მონაწილეები საიუბილეო თარიღის და განვლილის შემოქმედებითი გზის შესახებ დიალოგში ისაუბრებენ. Უყურეთ პარასკევს საღამოს ხრის ნახევარზე თანამგზავრის პირდაპირ ეთერში და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 23 28 95.